I heard you owe someone. გავიგე, რომ ვიღაცისგან 90,000 ისესხა. Who told you that? ვინ გითხრა? People talk. ხალხი ლაპარაკობს. And I'm not მშტედმანს კი უამრავი ფული ქონდა. ბევრი რაღაც გამიკეთებია, მაგრამ მკვლელი არ ვარ. მაშინ მითხარი, ღამე იმ ავტოსადგომზე რას აკეთებდი? You admitted პოლიციაში ხომ აღიარე, რომ იქ იყავი? there. Honestly, სიმართლე გითხრა. არ მისმის აქამდე როგორ დახვედე. and you can't keep blaming. ვერ გააგრძელებ იმის ლაპარაკს, რომ დედა მოკვდა და მამა მიგვატოვა. მეც ხომ იგივე გადავიტანე. უბრალოდ მე არ დავცემულ ვარ. Or my life დედა insurance. სიკვდილის გამო დაზღვევა გადაგვიხადეს. Myself through. ჩემი ნახევარი სწავლაში დავხარჯე. What'd you do? შენი ნახევარი სად წაიღელი? Everything's. ყველაფერი ასე არ არის, როგორც გონია, მაიკლ. I hope for your. მინდა შენი მჯეროდეს. გაინტერესებს 90,000 რისთვის უნდა და რა თქმა უნდა. შენთვის. რას გულისხმობ? გახსოვს 18 წლის ასაკში დედა შენის დაზღვევის ფული რომ მიიღე. ფული, რომელიც შენ განათლებაში დაიხარჯა, რამაც სამსახური და ბინა მოგიტანა. დედა შენს დაზღვევა არასოდეს ქონია. How? აი თურმე. ეს ფული ლინკოლნმა მოგცა. მან ისესხა და იცოდა, რომ ადვილად ვერ დააბრუნებდა, მაგრამ თვლიდა, რომ შენ მას იმსახურებ. და კიდევ თქვა, რომ მისი ხელიდან ამას არ აიღებდი, მაიკლ. რასაც ახლა წარმოადგენ, შენი ძმის წყალობით გახდი.